Ადიგენის რაიონის სოფელი ნაკურდები მოსახლეობის განიცლება ადგილობრივები დასახლება სოციალური პრობლემების გამოტოვებენ. ადგილზე ამორტიზებულია გზა, არ არის სასმელი და სარწყავი წყალი და არ მუშაობს სამედიცინო პუნქტი. ცოტა ხნის წინ სოფელში დაწყებითი სკოლაც დაიხურა. ადიგენის ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაცლის პირას მყოფ დასახლებაზე საუბარს ერიდებიან. სოფელ ნაკურდების მაცხოვრებლები კომუნისტების მოყოლების შემდეგ ხოთ ძის დახრეშვას არ დაადგა ჩვენ და საშველი ადარა დაწყებითი სკოლა ქონა სამწლიანი სამი კლასი იყო ისეთ გაგვიუქმეს გაიტანეს სოფელ ხელოშეში პირველი კლასის მოსწავლეები აქედან ზამთარში თითოულობაში ბუქში ქარში დადიან კილომეტრ ნახევარზე სკოლაში ეს ახალკაბელები გაჭიმეს და შუქი არ აქვს მთელი ღამე ზაჟიკაკის შუქზე არიან ახალგაზრდები ახლა არადა ზოგი უკვე ნენელა მიდიან სამუშაოდ იმათ რომ ეგება გულს გადავაყოლებ შემოსავალი არაფერი არ არის სოფელში ისეთი პიროვნებია რომ ახალგაზრდები თითქმის კი არა აღარ არიან აა ესე ორი ბიჭი ვართ ესე 17-18 წლის ბიჭები ყველა წასული არიან დანარჩენი მეც წასული ვარ ახლა ვარ სოფელში დაახლოებით ორი კვირაა რა და მეც მივდივარ უკვე ქალაქში იმიტომ რომ არანაირი საშუალება არ არის, არც დასაქმება არის, არანაირი, აი ელემენტარული რაღაცა, რომ იმუშაო მაინც, ისიც არ არის, რომ დღეს არ მოვლა ეს. და აპარატში ხო აბა მინდა მიხსნა სამა. ამას